ვაგრძელებ ულიშონა, ეს ჯეტია ხუჩი და რაღაც ვაგრძელებთ, ვეღარ ვიშოვეთ უკვე. ნუ მომენტ ეხლა გუშინდელ ვიდეოს ვინც უყურეთ და ვინც იცით უკვე სად ვართ კიდე წოდინებოდ. ნუ მეჩრები ბიჭო ლაპარაკში. რა გჭირთო? მაცად ერთ წამი საუბარი. მოკლედ, ვინც გუშინდელ ვიდეოს უყურეთ, გეცნებათ უკვე სად ვართ? და ეს დავითვალეთ განძი რამდენის არის? რა ვიცი, ეს განძი რამდენის არის, რამოდენიმე მილიონის ალბათ რა, მილიარდს ეხლა ვერ დაარტყავს, მაგრამ ბიჭო სად იყო ჩასასვლელი? დავკარგეთ? ერთი წამი კაცო, ეს სახლი უკვე ჩვენი არ არის, აღებულია Black Mamba-მ უკვე ეს ვილა აიღო, ეს არის დღეიდან Black Mamba-ს ვილა და აი აგერ არის კაცო ჩასასვლელი. ბიჭებო, დაიმახსოვრეთ აწინეს ადგილები ხშირად ვნახავთ. აქ ჩამოვათრევთ ხოლმე ვიღაცებს ყურებით, იქ დავამწყდევ და სანამ ინფორმაციას არ მოგცემს გვეყოლებიან რა. ნუ ჯერ ხო ეს ნახატები აგერ აი რა ვიცი შეუფასებელია ჩემი აზრით. აქეთ რა არის? აქეთ მეორე შემოსასვლელი. ბიჭო, ავირიე რა. ვისწავლით ნელ-ნელა ამის გზებს დიდი ამბობ. ხალხო, ავიყვანოთ ეს 10,000 ლაიქს და დაიწერეთ დაბლა წითელ subscribe ხილაკს. კაი, ეხა ჩვენ რა უნდა ვქნათ? ესენი აქედან რითი წავიღოთ? ო, ესენი აქედან რითი უნდა წავიღოთ? კუნძული ხო აღებული გვაქვს, ეხლა ჩვენ უნდა ჩავიდეთ ქალაქში და ავგუსტინი უნდა გავაგოროთ რა. პრინციპში უნდა წავიდეთ და ეხლა ავგუსტინი უნდა გავაგოროთ, რო? всё, განახდებული გქონდეს ყველაფერი. მერე აქ ჩამოვალთ და ამას მივხვდეთ ეხლა ამის წამღება იქიდან არავინ არ არის. ხო, რა ვიცი ეხლა ერთ ორ დღეში ამას ვინ წაიღებს. არა, всё, წავედით ეხლა კუნძულიდან. შვენიერი, დედი თუთფრინავი გვეყოლებას აყიდი რა. ესეც ესე. Black Mamba-ს მეგობრებო ახალი კუნძული აქვს, ამიტომ თუ გინდათ რომ Black Mamba შემოუერთდეთ, შეიძინეთ ჩვენი მერჩი, რომლის ლინკიც აღწერაშია და შემოუერთდით Black Mamba-ს. ამ მანქანით წავიდეთ? წამოიხლა, ამით არა, მაგრამ აი ამ ნადირით წავიდეთ აეროპორტამდე და მერე იქიდან მივხედავთ საქმეებს, ჩამოვიყვანოთ დიდი ტექნიკები, ტრაილერები, რაღაცები და აქედან გავზიდოთ ეხლა ეს ოქროულობა და ყველაფერი გავყიდოთ და მერე უკვე დავგეგმავთ რა. უნდა გავყიდოთ რა, მოკლედ ეხლა მოდი აქვე ვართ ეხლა და ვილაპარაკოთ ესენი. ეხლა ჩავდივართ, ავგუსტინს ვუყურებთ. მერე ვეძებთ CG-ს, სად არის, ეხლა რომელიღაც ეხლა შეეყოლებათ ხო იასნა რა, გამოვიყვან CG-ს. მერე ჩამოვდივართ, ოღონდ ძალიან დიდი ქარგო თვითფრინავი გვინდა რა. ხო, ძალიან დიდი თვითფრინავი რო გვჭირდება. მაგით ტრაილერები ჩამოვყავს, ტრაილერებზე ძმა ვტვირთავთ ეხლა ამ განძეულობას, მიგვა ქალაქში და შავ ბაზარზე ვყიდით ეხლა, რა თქმა უნდა. როგორ მაგალითად 500 მილიონი ავიღებთ 350-ს, მაგრამ ის გვიჟღერს ახლა ხო ხვდები, მაგრამ ეს ვინ არის ბიჭო? შენ მასწავლე ბიჭო ბუღალტერიას და შავ ბაზარს? რა არის რო? ჩემი კაი, ეს ორი დღის ჩამოსულები ნახე რა ბიჭო. 250 დღეა უკვე ფულის შოვნის მეც არაფერს არ ვაკეთებ აქ. კაი, ხო რა იყო? არა, პროსტა რა თმინდა ეხლა ამის სწავლება და მითითება, მე არ ვიცი რა უნდა ველაპარაკო ჩემს აუდიტორიას, დავაი დავჯდეთ. მე ნატრა ეს ნადირი. ოპა. ოუ, ძველებური ხმა აქვს, მაგრამ ეს პატუშკები რო ეხა დავარდნილი? ეს იყო ესე იგი შენი ცელესი, არა? ჩემი ცელესი იყო და საწავიღე, მერე კი არ მახსოვს და აქ საიდან აღმოჩნდა თო? ოპა, ნადირული ხმა აქვს ისევ. მეშვიდე სერით რო წასულიყავით? ეხა ბიჭო, ამას ესე ყურის ძირში რო გავუქანებ. რა იყო? რითიც მინდა იმით წავალ კაცო ერთ ოახ ჩემი მომტრიე. ნუ ამ მანქანას დამტრო არაკლია, მაგრამ წამოვედით ესე ბიჭო, არა მაგარია რა. ეს მანქანა ამ კუნძულზე მყავდეს თუ მერე ქალაქში წავიყვანო, მაგრამ აქ ჩემთვის რამე სხვა მანქანები უნდა ჩამოვიყვანო. ეს ვინ არის? შენ ძმა ვინ ხარ? მე დაცვა ვარ აქაურობის. მოდი ერთი წამი აქ რა აქაურობის დაცვა ხარ? გუშინ სროლები რო იყო სად იყავი? აქ ვიყავი ძმაო. რას აკეთებ შენ აქ რას მაიმუნო? არაფერს. ავგუსტინზე მუშაობ? დიახ. დაგინახეთ რო აქ ამოხოცეთ ყველა და მე აქ ვიმალებოდი ცოტა ხანი. ჩვენზე იმუშავებ? კაი, არანდეს გადამიხდი. იანდეს გადაგიხდი არა ის კიდე. ვახ! კიდე კაი, ჩემი. ვახ, არა, ძმა, დამიცავით, იარაღს ვერ ვიღებ, იარაღი დამრჩა. დაბრიდეთ, ბიჭო, დაბრიდეთ. მოდი შენი, მოდი აქა. აი ძმო, სიჯი რო იყოს, ეხლა ამ ფეხას გააგორებდნენ ამას. იარაღი რატო არ მაქვს თო? მანქანაში დამრჩა ერთ წამი. всё, ეგ არის, ამოვიდა ჩემი ოქროს კალაშა. რა უნდა ამას? მე რა ვიცი, მაიმუნ ამდენ გადამიხდიო, არა ის დამიწყო აქ. ავგუსტინის არც ერთი კაცი არ გჭირდება აქ. მართალია, კუნძული უნდა გასუფთავდეს. ეხლა ესენი გაიგებენ ავგუსტინს რო დავბრიდავთ, ჩამოვალთ მერე და ვიტყვით. კუნძული არის Black Mamba-ის დღეიდან. აქ ვინმეს დარჩენა უნდა, არა, ყველა უნდა წავიდეს. ვინც არ წავა ორ წელს განმავლობაში ყველა დაიხოცება. მართალია, კომენდანტი უნდა გამოცხადდეს ძმაო. რა ევაკუაცია არის? ვახ, იზვინი. ჩვენს კუნძულზე გამოცხადებული. და ოპა, აი ეს მოპადუშკებმაც აიწია. კაი ხანია, ესე იგი დგას ეს რა. ო, აბა ეხლა ნახე ეს ხარ ფვილად უნდა დადიგოდეს. წავიდა. ოპა, ვაუ რა კაცია, ბიჭო, როგორ მომენატრა ეს მერსედესი. დავაი TikTok-ზე ედითები წამოვიდა და TikTok-მა გამახსენდა. CS:GO Fast-ის თემაზე ვინც გააკეთებს საუკეთესო ედიტს, CS:GO Fast-მა საჩუქრები იქნებაო, ამიტომ მომნიშნეთ აუცილებლად და მალე გამოვაცხადებთ მაგას. ნუ, ეხლა ამ წუთს არ იქნება საჩუქრები, მაგრამ ცოტა ხანში დავიწყებთ უკვე კონკურსს. ვიდეოს სპონსორია CS:GO Fast-ი, რომელიც არის Counter-ის case opening-ის ერთ-ერთი ყველაზე ძველი და სანდო საიტი და სხვათა შორის ეს კომპანია GTA 5 არის ჩვენი და ერთ წამი. ვახ შენი. უფასო სკინი ხო არ უნდა აქვიმე სხვათა შორის, შეგიძლიათ გადახვიდეთ აღსარაში მდებარე ლინკზე, გაიაროთ რეგისტრაცია ჩემი პრომოკოდით ამიკვეს და მიიღოთ +1 case რენდომად უფასოდ, ანუ სადაც შეიძლება ნებისმიერი ფასის სკინები ამოგივიდეთ, ამიტომ გადადით აღწერაში მდებარე ლინკი. ნუ აქ ეს ხელოსნები არ გვინდა ამათან არაფერი, არც აქ არაფერი, დავაი წავედით ახლა პირდაპირ აეროპორტისკენ, საიდანაც პირდაპირ დავეშვები ქალაქისკენ და ნახე ბიჭო რა კარგად დადის თო. ოკეი, წამოვიდა აქეთ. ეგა, საგუშაგოზე ისინი მოვიცილოთ არა? რა თქმა უნდა, ისინი საგუშაგოზე უნდა მოვიცილოთ. აქ რო შემოვდიოდით, გონი აუ ბიჭო, სად იყო მგონი ყველა გზა ამეთ ერთ მხარეს მიდის საბოლოოდ. წესით აქეთ უნდა წამოვიდეთ და უხრეშზე რა, მაგრად სრიალებს ეს მანქანა თო. აი საგუშაგო აგერ. ესე იგი მაწონია რა. ეხ ჩემო ბიჭებო, კაი, გადამოვიდეთ აქეთ. იარაღები საიდანაა თქვენ მაწონი არ მოიტანეთ? კაი, იარაღი არ მინდა ძმა, მაწონი არა? ხო, მაწონი? ვინ ხარ? მოდი ბიჭო, აქ სროლები არ გაგიგეთ, ესე იგი არა? ზევით არის. ოპა, ვინ მესვრის? ვიღაცა მესრულ. მოდი ძმაო, აქ მოდი. კარგად მეყოლე, რატო გამოხვედი საერთოდ მაქედან? ჩამოხსენით ის ზევიდან? კონსოლი ბოექ მომისაკუთრება, დატოვეთ აკაურობა დროზე. კე პასა? ჩიკიტას. მექსიკელები ყავს ამას დაქირავებული, მოდით აქ. მოდი აქ ძმაო, მოდი, სად გარბიხარ? კარგად მეყოლე, всё. პოლიციას რა გაუნდა? აუ ხო, გამიგვიხურეს ბიჭო საქმე რა. წამო დროზე გავიდეთ აქედან რა. ჯერჯერობით კიდე პოლიცია იცავს ამ კუნძულს რა იყო თო. დავაი დაჯექით. დაგაზე. დროზე ბიჭო, დაჯექით, დროზე. Big G ხარ თუ JJ თუ ვინც ხარ, წავედით. მამით აქ რა პოლიცია უნდა გვიპოვოს. წავედით ახლა აქედან პირდაპირ დავაწექით. პრინციპში ახლა მე მაინტერესებს აქ რა ტერიტორია არის, აქ დაბლა. რა ტერიტორიაა? წინაზე აქ მოვედით მე და CG, CG სად ხარ ახლა ვინ იცის, მაგრამ გიპოვით მალე აუცილებლად და გაგანთავისუფლებთ. და აქ ესე იგი დაცვაა რა. ერთი ვკითხოთ აქ რა ტერიტორიას იცავენ. თან ახლა ბოსის მანქანით ვართ, არაფერს არ ეტყვიან. ვინ ხართ ბოსის მანქანით? აქ რა არის შიგნით? შიგნით არ იცით რა არის? ვინ ხართ? მოდი აქ. ეგ არის, ავიყვანეთ ესენიც. არ მეუნებით ხო? რა არის შიგნით? შევალ და ჩვენ თვითონ ვნახავთ, იზი? ეხვეწე ეხლა ამათ ლოკაცია. ავაი, შევედი ძალიან კაი. აქედან შევატასავეთ და ესე იგი ეს არის აქ მუსიკებია ჩართული, ბარიტო? ბარი Black Mamba. კაი, რაღაცების გაკეთება შეიძლება ესე იგი, ნახე. დაწერეთ კომენტარებში აქ მოვხოდოთ თუ არა რაღაც ივენთები. Black Mamba უნდა აღნიშნოს თავისი კუნძულის აღება, CG როგორც კი დაბრუნდება. იმგანც გავყიდით თუ არა, ეგრევე Black Mamba აქ ჩამოვა. დავპატიჟებთ ბანდებს და ყველას შემოვირიგებთ რა. ესეც ესე. რა თქმა უნდა Black Mamba მთელი კეტოს პატივისცემას დაიმსახურებს. ეგ ისეც არ აკლია ახლა Black Mamba-ს ხალხის პატივისცემა, მაგრამ ნუ მაინც აქ მოვხოდოთ რაღაც პატარა ივენთი გავაკეთოთ და დავპატიჟოთ ყველა და აღვნიშნოთ CG-ს დაბრუნება რა და Black Mamba რო ესე 450 მილიონს იბრუნებს. აი ძმა, უცხოვრება მესმის. ნუ მამეთ ეხლა ამ ბიჭებმა გადაგვარჩენეს პრინციპში ნიუ-იორკიდან რო ჩამოვიდნენ, მაგრამ ნუ მამ ბიჭებმა რა CG-მ, იმიტომ რომ CG საძმაკაცოა ეხლა ეს კიდე არ გინდა რა. წავედით, დავაწექით ეხლა აეროპორტისკენ. და ნუ პრინციპში მოვედით აგერ, არც ეს დიდი კუნძულია რა. აქ იმედი მოქვს არავინ არ ჩამოსულა ეხლა ერთ დღეში არა, ჯერჯერობით კაცის შვილი არ არის აქ. გავაღე კარი ძმა. სად არის ჩვენი ვერტფრენი? ჩვენი ვერტფრენი აქ არ დავაყენეთ. აქ იყო. აუ ეჭველი სროლები რო ატყდა წავიდა ვიღაცა მოხია, მაგრამ კაი ჯანდაბას აგერ ამით ვერ წავალთ. ორკაციანია. აი ბოლოს საყენია ხოლმე იქ რაღაც თვითფრინავები და მივიდეთ აბა ერთი იქ. თვითფრინავი რა, ვერტფრენი? არა, ვერტფრენი გვყავდა ჩვენ და თვითფრინავი არის ეს. კარტელის თვითფრინავები ნახე. კაი, გავაჩეროთ ერთი წამი აქ. წესით ამაში კი უნდა შევხვდეთ 4 კაცი. დავაი, მოდი აბა ერთ დაჯექით. აუ მიდი რა გეხვეწები 4 კაცი დაჯდეს რა. რაღაც კარი კი აქ უკან და შევა იქიდან. კი 4 კაცი ჯდება. მოდი ბიჭო, მოდით აქ, რას დამოდიალობ? რა კომფორტული თვითფრინავია? კი 4 კაცი ჯდება. მოდი ბიჭო, მოდი, დაჯექით დროზე, თორე გავიდა რეისი და გაგვიანდათ. რომელი გეითია ჩვენი? ხუმრობის თავი გააქვთ, ესე იგი. დავაი დაჯექით. კაი პატარა თვითფრინავია თო. აი ესეთი პატარა გვინდა რა. ვა, რა მაგარია, ტარება ხო იცი? ბიჭო, რითი ჩამოფრინით აქ და ამას ვერ ვატარებ, დავაი წავიდა. 1 2 და აფრინდა, დავხურე ჩასი. წავიდა ეხა ნახე რა მარყუჟი გავაკეთო. ძმა, რას აკეთებ? ნახე ეხა რა ტრიუკი გავაკეთო, ცოტა შევაშინო. მიდი ძმა, მიდი, ჰაერში ამოვტრიალდი, მიდი. არა, ვერ გავაკეთე. რატო ვერ გავაკეთე თო? არცაა საჭირო. კაი, ერთ წამი გასწორე და წავედით ეხლა დავუშვით პირდაპირ ქალაქისკენ და ავიყვანოთ ეს 10,000 ლაიქს და ხო CS:GO Fast-ის ლინკით ვინც გაიგოთ რეგისტრაცია CS:GO Fast-ზე, რომელიც ლინკიც არის ანუ კომენტარებში პირველივე აპენული, მეიღებთ ერთ кейს უფასოდ, რომელიც არის რენდომი და ნებისმიერ ფასის კინდები შეიძლება ამოგივიდეთ. მამა აფრიკა ამიმა ასმპერა ჩიკილა კაპერა დოკუჩია. სამაიკა პაია. რას მღერი ხარ ბიჭო? დათო გომართელის მუსიკა არ არის? მამა აფრიკა. არ ვიცი მე ვისი მუსიკაა, მაგრამ წავედით ახლა ამ თვითფრინავი ჩვენ აეროპორტში ვერ დავჯდებით, იმიტომ რომ ეგრევე დაგვაფიქსირებენ რადარები. და სადმე ისეთ ადგილას უნდა დავჯდეთ, სადაც მანქანები იქნებიან, პირდაპირ ავტობანზე ძმაო, როგორც ფილმებში ხდება რა. დავაი, ესეც ესე. ავტობანს ახლა ნენელა მიუახლოვდეთ, პირდაპირ იქ დავჯდებით, ჩვენ სახლთან ახლოს რაც შეიძლება რომ დავჯდებით თუ არა ეგრევე ავიდეთ. თან ახლა მოდი ავგუსტინს დაურეკოთ, რომ მოგვარდა საქმე და ამოვდივართ უკვე ფული უნდა მოგცეთ. ფრანკლინ, ძალიან გაბრაზებული ვარ შენზე. სად ხარ ამ დეხას ვერ გიკავშირდებოდი? აუ, არ იჭერდა რა ტელეფონი, იმ დეხანს გაურბოდი ამ პოლიციას რა. აუ, ვერ წამი. ოპა! ვახ ჩემი. რა ხდება გამაგებინე? არაფერი, ეხა გავიქეცი პოლიციას ძლივს რა, ვერ წვრენით ჰაერში ვარ და მოვალ 5 წუთში რა. შენ სახლში ამოვალი ხავი დროზე მოდი გელოდები. კაი, მიდი. ეგ არის არაფერი არ უეჭვია. არა, აქ ავტობანი არ არის, აქ ქალაქია და ქალაქში რო დავეშვათ. არა უფეთქდეთ ბიჭო. არა კაცო, რა უნდა უფეთქდეთ? მე არასდროს არ უფეთქებულ ვარ, მაგრამ სიჯი. კაი. დავიწყეთ დაშვება, დავიწყეთ, წავიდა. არა, აქ არა, პრინციპში ცენტრალურ ქუჩას დავეშვები, წავიდა. რას თამაშობ? ვახ, ერთი წამი, კაცო, რას თამაშობ? ეხლა აქ როგორ უნდა დავეშვა და აქ არის ცენტრალური ქუჩა. ესე წამოვიდეთ ესე ფრთხილად, არა ბიჭო, მაგრად ვატარებ. გავშალოთ შასი და დავიწყოთ აქ დაშვება. დაიწყე, ძმა, მიდი. აძმო, დაშვება. Perfect landing. შვენიერი. გადავედით, გავიქეცი. წამო დროზე, ამ თვითფრინავს აქ ბომბი მივამაგროთ. გადმოდი ძმა. წამო დროზე. ჯერ გავქცეულიყავით ბიჭო, არ აფეთქდის. წამო, 1 2 და 3, go. ესე. მტკიცებულებები მოცილებული. ეხლა აქ გვინდა რამე მანქანა. ვახ, ჩემი საღულო, რა მაგრა დაიშვი. ავგუსტინ, მოვდივართ დღევანდელ ვიდეოში ავგუსტინის გაგორების დღე იქნება. პროსტა დაიმახსოვრეთ, არ უნდა გაგვექცეს. შანსი არ არის. მოდი ძმა, მოდი, აგერ. მოდი. ვახ, ჩემი. გადმოვაგდეთ ბიჭო, მანქანიდან არ გავუშვათ. მოდი აქ, მოდი. აუ, ჩემი ვერ მოასწარ. რა ვერ მოასწარით, აგერ არის დგა მანქანით? კაი, მოვიდა აგერ მეორე. რა იყო ბიჭო, რას მისიგნალებ? გადმოდი ეხლა მანქანიდან მაგ სიგნალის გამო. ზედმეტი, მოხი ეხა აქედან დროზე, მაიმუნი ესა. შემოგვიტია რა? მაგე შეუტევს ეხლა. ვახ, პოლიცია, წინ, პოლიცია. უნდა გავექცეთ. ქალბატონო, გამატარეთ. ეგ არის, გავიქეცით კიდე, კაი, ვერ დაგვინახეს, შვენიერი, ესეც ესე. არა, რას იცი რა? რა ვიცი, ახლა ამის მეც არაფერს არ ვაკეთებ 24 საათის განმავლობაში და დავაი, ავიდეთ ახლა იქიდან პირდაპირ ჩემს სახლში. უკაცრავად ძმებო გამატარეთ. აქ ესე შევძვრეთ და მომცილდე ახლა პოლიცია რა. მამად ბიჭო, იქ პოლიცია რო ამეკიდა, ავგუსტინმა ვერ დარეკა თავისიანებთან, მაგრამ იყოს, არ გვინდა. არ გვინდა იყოს ყველაფერი ისე როგორც არის. მოდის ახლა დაახლოებით 2 წუთში ავგუსტინის აღსასრული იქნება და იმედი აქვს მერე მაგის შვილები გაგვიგებენ რა და არ შეიძულებენ Black Mamba-ს და CG-ს. აბა მოვემზადოთ. კაი, ეხა ისეთი შტაბეჭელება უნდა დავტოვოთ, რომ ვითომ ავგუსტინს ფულს ვაძლევთ ეხლა მართლა ის რაც ავიღეთ იქიდან ეს ოქროულობა 350 მილიონის, არა 380 მილიონის. გადაო, მგონი მილიარდს უკვე მიუკაკუნე და ჩვენი ეპიზოდები რჩება ბიჭო? არ ვიცი, გადაწყვიტეთ რა შეიძლება მოხდეს. ოკეი, გავაჩეროთ აქ მანქანა. ოჰ, გოგოებო. შენ რა იყო მოგენატრა ყბაში? განები თავი. აბა რა, თავი გავანებოთ, ბოს ფული მოუტანეთ. სახლში არის ბოსი. სახლში დაბლა რატო არ არის? სახლში შედი ბიჭო. კაი, წამო, აბა ერთ ცოტა უცნაური კი მაგრამ ჭკვიანად იცოდე ფრანკლ, რამე არ მიქარო ადამიანმა. ჭკვიანად იყავით თქვენ დავე შევედით. ავგუსტინ! ფრანკლინ, ჩემო ბიჭო, აქეთა ვარ. მოვიდა შენი ბიჭი აბა რა. აუ, სახლში იარაღს ვერ ვიღებ ბიჭო. ხო არ გადაობ. აი თურმე რატო არის სახლში? მოდი ფრანკლინ აქ, მოდი. როგორ ახوار ავგუსტინ? კარგად ჩემო ბიჭო, თავად. მეც კარგად, აუ ერთი წამი. რა ხდება? აუ, ისეთ მომენტებში ტუალეტში მინდება და. სამედი ხარ კაცო, არ შრობით, არ გავუშვათ. გვიანია ბიჭებო. ავგუსტინი სად არის? ავგუსტინი, მოდი აქ ავგუსტინი სად არის? ვახ, გაიცი. ახ, დაგვიშვეს. ავგუსტინი არ გაიქცეს. ეგ არის, ვსო. ერთი ყუმბარა, გამოიწით. სახლი კი ამიფეთქდება, მაგრამ არა, გაიქცა ბიჭო, გარბის. გარბის არ გავუშვათ ბიჭო, არ გავუშვათ, მოდი აქ. ვაიმე, ეხლა მაგ დაბრუნილი შუშები მაინც და მაინც სად გახვალ? მოდი, სად გაიქცევი ავგუსტინ? სად? მოდი აქ. საჯანდობაში გაიქცა. გადავხტი ერთ წამი დაბლა. ეს არ უნდა გამექცეს აქედან. მოდით აქ, მოდით. ავგუსტინ! საჯანდაბაშია ბიჭო, ეს ტიპი არ გაიქცეს თო? დაბლა ხო არ არის? ავგუსტინი საჯანდაბაშია ბიჭო, აქ ხო არ არის სადმე? ფუ შენი გაგვექცა ბიჭო. აუ ხო არ გადავ, ავგუსტინი არ უნდა გაიქცეს. ავგუსტინი საჯანდაბაში. სად არის ბიჭო? ვერ ხედავთ. ზევით მოძებნეთ ერთი წამი. ეხლა არ გავგიჟდე ბიჭო, ეს ტიპი არ გამიქცეს ეხლა აქედან თო. იქეთ არ არის არა? არა დაცვა გარბის იქეთ. მეღადავები ბიჭო, ავგუსტინი გაგვექცა? აი რატო არ უნდა გქონდეს სახლში დაბრუნილი მინები რა? აუ შენი იმენა ძლივს. აუ ღადავ ავგუსტინი არ უნდა გაიქცეს, ყველგან მოძებნეთ, სადაც შეიძლება წამოდი. პულემიოტი აიღე, მომცილდი. მოდით აქა. ღადავ ბიჭო ტიპი გაგვექცა. იქ ვინ არის? ავგუსტინი რანაირად გაგვექცა ბიჭო, მეღადავებით? დაბლა ჩადიოდა ბოლოს. ესე. სამართალმა პური ჭამა ჩვენო ავგუსტინ ვერ გაიქეცი ბიჭო, ვისი ტყვია მოხდა ნეტ ერთმანეთს დაუშვეს უეჭველი. და ესეთ ბედნიერ ნოტაზე უნდა დავასრულოთ დღევანდელი ვიდეო, იმიტომ რომ ავგუსტინის დასასრული ხო არ არის ცოცხალი, არა? არა. წასული ამის საქმე. პიტა ფილტვებში აქვს კვაზნოი გატარებული. ავგუსტინ? ჰა, ჩემი, დასრულდა ისტორია. დასრულდა ისტორია და ეს ვიდეო ნამდვილად იმსახურებს 10,000 ლაიქს, იმიტომ რომ ალბათ ერთი 100 ვიდეოა ტიპი გვაწამებს, ფულს გვახევს და რას არ აკეთებს და ავგუსტინი ვინ გაარტყა ტყვია? უეჭველი აქ პანიკის დროს ვიღაცას გაუვარდა და მოხვდა. აზი ხარ ბიჭო რა არის კარმა, რაც გიწერი ადამიანს რო არ აქცება, ჰა? ვახ! მოდი აქ ძმაო. ეს ვინ არის? აა, პოლიცია იყო. წავედით. დავაი მოვყიდეთ, მისია შესრულებული. ხალხო, ავიყვანოთ 10,000 ლაიქს ეს ვიდეო და დავაი, წავედით.